დაახლოებით 2 საათში ბათუმის ახალ ბულვარში ბერა ივანიშვილის მეორე სოლო კონცერტი გაიმართება. გპირდები-ამ სახელწოდების ტურნეს მომღერალი სხვადასხვა რეგიონში გამართავს. პირველი კონცერტი საჩხერეში გაიმართა ბათუმში. იმყოფება ჩემი კოლეგა თიკა, წერეთელი და ის ბათუმიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. დასრულდა თუ არა კონცერტისთვის მზადება და რას თავაზობს შემსრულებელი ბათუმელ მსმენელს? მოგესალმებით ორნიკა, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბათუმის ახალ ბულვარში ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც ბერას მეორე სოლო კონცერტისთვის მზადება დილიდან დაიწყო. ტექნიკური სამუშაოები თითქმის დასრულებულია. ბერამაც უკვე რეპეტიცია გაიარა ორგანიზატორების საჩხერის მსგავსად. ბათუმშიც ბევრ გულ შემატკივარს ელიან დღეს აღამას. დღესაც იმედი მაქვს რომ კარგად ჩაივლის ყველაფერი, რა ვიცი, განწყობა დღესაც ძალიან მაგარია. ხალხშიც როგორც ვიცი, კარგი განწყობა ტრიალებს. ჩვენ მზად ვართ ჩვენი გუნდი ყველაფერს გავაკეთებს, რაც შეგვიძლია, რომ შოუ საუკეთესოდ ჩაიაროს, ხალხი გაერთოს. ეს ფიქრობ ემოციური იქნება. ეს ტურნე ეძღვნება სიმართლეს, ახალგაზრდობას პირველ რიგში, ქართულოცნებას და სიყვარულს. ესაც ვქმნი, რასაც წერ, ყველაფერი სიყვარულით არის დაწერილი, როგორც გითხარით. ოჯახის სიყვარულით, ქვეყნის სიყვარულით, ჩემი მეგობრების, ჩემი გულშემატკივრების სიყვარულით. ძალიან მიყვარხართ ყველა მართლა მთელი გულით და გელოდებით დღეს 8 საათზე ახალ ბულვარში, ბათუმში. წინა კონცერტის მსგავსად დღეს ბათუმში მოსულ გულშემატკივარს ორგანიზატორები ბევრ სიურპრიზს პირდებიან. თავად ბერამ კი გაგვიმხილა, რომ დღეს მასთან ერთად კიდევ ერთი უცხოელი შემსრულებელი წარდგება სცენაზე. ისინი ორ სიმღერას შეასრულებენ, თუმცა ვინ იქნება ეს უცხოელი შემსრულებელი, ამას უკვე 8 საათზე მოსული მაყურებელი თავად შეიტყობს. მე შეგახსენებთ, რომ პროექტის „კპირდები“ ფარგლებში ბერა ივანიშვილი დღეს მეორე სოლო კონცერტს გამართავს. ეს იქნება ბათუმის ბულვარში, ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე და კონცერტი გაიმართება 8 საათზე. დასწრება თავისუფალია. მადლობა თიკა, ბათუმის ახალი ბულვარიდან თიკა წერეთელი საუბრობდა.